მომდევნო 5 წლის განმავლობაში კლიმატური ცვლილებების შესაჩერებლად ევროკავშირი 3 ტრილიონ ევროს გამოყოფს. ეს გადაწყვეტილება ევროპარლამენტმა კლიმატის ცვლილების შესახებ რეზოლუციით მიიღო. ინფორმაციას ევრონიუსი ავრცელებს. გავრცელებული ცნობით, რეზოლუციას მხარი 225-ის წინააღმდეგ 429 დეპუტატმა დაუჭირა. ევროპის კლიმატის ცვლილების საწინააღმდეგო კავშირის დირექტორის ვენდელ ტრიოს განცხადებით, ევროპარლამენტმა მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება მიიღო. თუმცა ახლა საჭიროა შესაბამისი ნაბიჯები გადაიდგას. ევროკავშირმა უნდა შეასრულოს დასახული გეგმა და ნახშირორჟანგის გამოყოფა 65%-ით შეამციროს, აცხადებს ვენდელ ტრიო.